ძალიან დიდი გაჭირვება არის სოფელში. უნდა წავიდეს ეს თავრობა უკვე ხალხს აღარ შეუძლიათ. აკა ბევრი იქნება ხალხი გამოსული, მაგრამ შეშინებულები არიან. ბოდიში და თავანთი ჩამშვებები ყავთ და წყალი არა ვახდა. მე ვთხოვლობ, რომ აი სოფელზე რომ გამოდიან ტელევიზია და ხომ იცახიან, რომ აი თანხებია გამოყოფილი. Am sotaze ragatsa tankha kho iqopa. Randomi tseli kitkhulop, ai randomi gamoiqo am tselis. Randomi aravi pasoks armadzet da. Ma interesets ak tselis ra tankhats gamoiqopa da tkhoulop, rom gaaketon akhal chabrugel da sasmeli tsqali kondes sotaze. Zogi ida giza, ori khuara khav chama. Ori chamaze pikovda. Qela adamiani moizdes eti ministri aniza romeli ara pikov chamaze. Da აჩივა დაიღონ ხელფასები 5 წელიწადი არ წმინდა პენსია. პრემიერსაც იღებენ ხელფასვინა ჩივის ხა. არ მინდა ის პენსია, მე შეველე ვიცინ ჩერიო. ბატონ ჩემი ეს საქართველო იმათი არ არის გაწ. მართალია სულ. ყველამ დავთოთ ხელფასები და გამძიდეს საქართველო. მართალია. იმე თუ კანებულო გუნამი ფულებს 90000-იან ჯიბები თოთადია საიდან. ე, ერთი და 1000-მანჯანი დანტეული ვოლგამა. მიუცნების წევრები იყო ამოსულები, სოფლის ხალხს ვდებლოდნენ, მეც მათანეთად ვიტავი აქ ამ ტერიტორიაზე. მანქანით ვიყავი, მოსული აქ ვიყავი. წავიდნენ მე ხალხს რო შეხვდნენ იმ წასვლის შემდეგ, მე წავიდი სახლში და დამიწყეს მე მილიციამ სახლის ჩაიარა, ამოიარა, მე გამოვედი აქ დამირეკეს და რო გამოვედი, დამხვდნენ თოთ აი ამათ. შეხენებული ქონდათ პიკაპი და გააჩერე, გავაჩერე. ვედი არ გკეთიაო. მე უთხარი აქ უნდა პირველ ჩიკარით ხრესიანია გადმოვედი და ხუდი მინდა სუპერში მე. მინდა დამიწერეთ ჯარიმა მეთქი. დაგიწერ ჯარიმასო, მე მეორე მოვიდა, მეორე მარცხენა მხრიდან მოვიდა და ფრალი ყოფილი ხარო, არა ვარ მეთქი, უნდა გაქსინიო, კი ბატონო მეთქი და სანამ ამას მიოქცე ყურადღება, ეს შემოხდა იქიდან გასაღები გამომიჯრო მანქანიდან. მე უთხარი, უნდა წამოხვიდე თქვენსაო და მე უთხარი ინფორმაში ვერ წამოვარ, ბახსავ წამლედი. ვერ ვიყავთ ნორმალურად ჩასული. წავალ ჩავიცვე და ამოვაც დაგიდეთ წამოვარ მეთქი. ჩვენი მანქანით წაგიყვანთ, წამიყვანეს პიკაპით. სანამ ჩავიც დამოვედი, მანქანა წაღებული ქონდა თუ და დღემდე არ მაძლევენ წამართვის. სად არის თქვენი მანქანა? საჯარიმოზე დგას გორში. მე ვარ ქართული ოცნების წევრი და მაგის შემდეგ დაიწყე ჩემი აი ესე დევნა და ქონების წართმევა, მაგრამ წაიღეს მანქანაზე. ჩემი ორივე შვილი არის კოალიცია ქართული ოცნების წევრი. ჩემი ორივე შვილი არის ძალიან დიდი ზეწოლა. არის ლანძღები, არის გინებები, აი პირდაპირ ამ შვილს. მაგრამ მე ბოლომდე ვიბრძოლებ ჩემ შვილებთან ერთად, ვიბრძოლებ გამართლებას. პირადად თუ ის ვინ უკავშირდებიან? ვინ უკავშირდებიან? მიდიან, აგერ აი ქეთგანან, აგერ ახლა იქით გაიხედეთ, გასწიეთ ხელმოკლე კამერა. აი ეგენი დადიან, შინ შეც ეგენი იყვნენ. იქ დაუწეს ლანძღოდინება. Да, как сказать, что это не совсем. ეს ახლა ტანკები დაარბოდნენ. მაშინ მოძრაობდნენ, რომ ტანკები მოძრაობდნენ ახლა. დღეს ველოდებით რომ გადმოინგრევა ამ დაგოწება თავზე და ვცდილობთ რომ ხიძრათ ვიყოთ. ბავშვებიცა მეცილათ გარეთადია რომ დღე მაინც არ მოხდეს ესეთ რამ ხამი კიდე რაღაცას ვიმალებით ხომ ხანდახან. მათო პენსიაზე ვარ. ინვალიდობისას. ინვალიდობა. დრატო არ გაძლევენ. მიზეს რას გეუბნებიან? მე ამ ჩემშვის და ამნა 20 წლისნაც მანქანაა. 20 წლისნაც. ის მანქანა გაყიდა მინდობილებით. და ფაქტიურად მანქანაზე ჩვენი აღნიშნული. აი იმ გულთინა გადაიმ მანქანას. იმ მანქანას დაკმარება. ვინ ყოფებით? ბატონი უშანგის ხუციშვილის სახლში, რომელიც არის, აგერ თვალნათლივ შეიძლება დავინახოთ, რომ არის დაცხრილული საომარი მოქმედებების შედეგად და აბსოლუტურად დარღვეული არის ბალანსი კედლებს შორის, რომელიც შეიძლება დღე-დღეზე ან ერთი თვის მერე ან ერთმა დიდხანს აცოცხლოს ეს ხალხი, მაგრამ ის უბედურება შეიძლება ამ ოჯახში დატრიალდეს და თქვენ თვალით შეგიძლიათ ნახოთ ეს ყველაფერი, რაც ამ ოჯახში ხდება. ერთი თეთრი, ერთი დახმარება არ გაუწევია ხელისუფლებას, რომელიც სააკაშვილი გამოდის და გორის ციხე უნდა აღადგინოს, ხალხო ლაპარაკობს და გორის ციხის აღდგენას თავი დაანებოს, აგერა ამდენი ადამიანი არის გაჭირებული და აი ამ მდგომარეობაში მყოფი, რომელსაც ელემენტარული საშუალება არ აქვს იმისა, რომ ღამემ შვიდათ ეძინოს, რომ ეშინია, რომ ღამე სახურავს ვერ შემოგვის კომპლექტის ზონაში ვიყოფებით, მით უმეტეს არ დაავადდეს არავის. აი ეს არის სახელმწიფოს მიდგომა, ეს არის დამოკიდებულება ამ ადამიანებისადმი და ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს 1 ოქტომბერს. უნდა ყველა მივიდეთ არჩევნებზე, ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ.